გარდაბნის რაიონის სოფელ ქვემოთ თელეთში ცხოვრობით 12-სულიანი ოჯახი დახმარებას ითხოვს. ერთო იპოთეკური სესხის პირობების ერთჯერად და დარღვევის გამო აღმასრულებელთან ერთად მისულმა პოლიციამ 12-სულიანი ოჯახი მცირეწლოვანთან ბავშვებთან ერთად 15 დეკემბერს სახლიდან გამოასახლა. სამთავრობოში უსახლკარო დარჩენილები ახლობლებმა შეიფარეს. Ეს სახლი ცოტახნის წინ მარინა ლალიაშვილს ეკუთვნოდა. მეუღლისთვის გადაუდებელი ოპერაციის გასაკეთებლად მარინამ სახლი $12,000 სანაცვლოდ იპოთეკი დატვირთა. უკიდურესად მძიმე სოციალური ფონის გამო ლალიაშვილებმა მევალისთვის თანხის გადახდა ვერ შეძლეს. მევახშემ ოჯახს საცხოვრებელი ადგილი პოლიციის მეშვეობით დააცლევინა. ჩეზარი კახნიაშვილის გამოვართ, აი ესე რომ გამოყარა გარეთ. 4 შვილი მყავს, 12 სული, ჩემი მაზლი დაღუპულია, იმას ობოლი დარჩა ბავშვი. Да, если толщи давчит, им сагам бозгаме шугифара мезобельма, телеоркуэле мезобельтан вигавит, веши эсэ гуэкара ха мезобли сахлэпши шевит анет, им исме рукавшир дебутит, арапес аргуисмин, арапер. Операции чингаму мартви, операция месминдода, чемшуисасумдода, а мэншуиц авида эспури. Санам шемезло ухтиди да мэрэрти тирагар шевзели, айгрэ гавгикета. Усахлкарос დარჩენილებს ზამთრის გატარება მეზობლებთან მოუხდათ. ახლა კი 12-სულიანი ოჯახი ნათესავის სახლშია შესახლებული. სახლს არც ფანჯარა აქვს და არც სახურავი. ზამთრის პერიოდი იყო, წამოვიყვანეს სახლში, რა ჩემთან რომ უსახლკაროთ იყვნენ დარჩენილები. Да, შემეწონენ წამოვიყვან და ზამთრის პერიოდი გაატარეს ჩემთან რა სახლში. ცოტა რომ თოვლის გადაიღო და აქ შემოვედი და აქ უარესი, ჩამოდის წყალი. Мне როგორც გარეთვი საქის ეწვემს, აი სინკაჯა სინკარიშო, რა შუგუბები დგა. ლალიაშვილების განცხადებით ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს დახმარების თხოვნით. გამგეობაში კი უთხრეს, რომ პრობლემა მათ არ ეხებათ. გაუსაძლის პირობებში მცხოვრები 12-სულიანი ოჯახი ზამთრის მოსვლას შიშით ელოდება.